კონცერტამდე 5 საათით ადრე საჩხერეში ბერა საკონცერტო პლაკატებს ანადგურებენ. საკონცერტო აფიშების დასაფთავების სამსახურის თანამშრომლები ხსნიან. ისინი ამბობენ, რომ შესაბამისი დავალება რაიონის გამგებლისგან იმ არგუმენტით მიიღეს, რომ პლაკატები ქალაქის იერსახეს ამახინჯებს. პლაკატების ჩამოხსნის კადრებს სააგენტო ინფო 9 აღწერს. შეგახსენებთ, რომ ბერა ივანიშვილის პირველი სოლო კონცერტი დღეს საჩხერეში საღამოს 8 საათისთვის არის დაგეგმილი. ლევა ქალაქის იერსახეზე ზრუნავს. და დამახინჯდა თქვენი აზრით ქალაქის იერსახეზე? ვინ დამახინჯა? ხეზე არ შეიძლება რა ქვია ისეთ ადგილებში. შენობა ნაგებობები რეკლამის რეკლამის განთავსება სადაც არ არის ეს სარეკლამო ბილბორდი აბადლებული. იქ არ რატო ეს შენ გავას ეგერ შევასწავლე. რამდენადაც მოსახლეობიდან გავიგეთ რომ დაიწყეს პლაკატების ჩამოხევა თვითონ მოვიდნენ ეს ადამიანები და განაცხადეს რომ ეს დაგვავალა საჩხერის გამგებელმა ზურიკო ზურაბ ცერცვაძემ და ვასო ჭიღლაძემ. თვითონ აღიარეს ახლა თქვენთან ერთადაც და კოსტავას ქუჩაზე ვცხოვრობ მეც და ჩემი გადასახედიდან როგორც უყურებ ყველაზე ალალი ყველაზე ადვა დასამორჩილებელი ესე ვთქვათ მაპატიეთ ისეთი ადამიანი მონახა და ჩამოახევინა და მოუწოდებ მე დღეს ყველას ვინც შენიშნავს მსგავს აქციელს რომ მიადგებიან და ჩამოხევენ აი ამ პლაკატებს აი მაღლოს ხმა და მოუწოდოს იქეთკენ რომ ხელი უკან წაიღონ ხელი და ამ პლაკატებს არ შეეხონ არაფერს ეს არ ამახინჯებს საერთოდ პირიქით ხალხს მოუწოდებს ადამიანობისკენ.